ყველაფერი თეატრალური ინსტიტუტიდან დაიწყო. Რეზაჩხეიძემ იმ პერიოდში თავის ერთ-ერთ ფილმს ზღვის ბილიკში გადაიღო, სადაც მსახიობმა და რეჟისორმა მერაბ თავაძემ პარტნიორობა სერგო ზაქარიაძეს გაუწია. ეს იყო ძალიან დიდი სიამაყე, იმიტომ რომ პირველი კურსის სტუდენტი ამხელა ბუმბერას მსახიობთან. Მე წავიდა შემდეგი სურათები, თოჯინები იცინი ამ დროის წურება განთიაზე და ასე შემდეგ. Gemontida gami printi rogoltolia indi mindi pera chindi bage konia Filmma tojinebi tsinian gansakutrebuli popularoba moutana Am filma da im sakhiobeba mis monatsileobden am filmshi Imkhla popularoba mogvitana saertsot filma da me piradat ro dghevandel dghesats თუ ჩემ შემოქმედებაში კინოში რამეს იხსენებენ, იხსენებენ ამ სურათს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან საკმაოდ ბევრი ნამუშევარია. თეატრალური ინსტიტუტის შემდეგ რუსთაველის თეატრში მოხვდა, სადაც გამორჩეულ მსახიობებთან და რეჟისორებთან მოუწია ურთიერთობა. შემდგომში გადავწყვიტე, რომ უნდა წავსულიყავი კინო რეჟისურაში და ჩავაბარე კინოს რეჟისურაზე. და უკვე მთლიანად გადავერთე კინოს. Okay, მოვაწეობდი როგორც დამდგმელი რეჟისორი კინოსტუდია ქართულ ფილმში. Ალბათ ყველას გსმენიათ მერაბ თავაძის და იზა გიგოშვილის განსაკუთრებულ სიყვარულზე. მათ ერთმანეთი თეატრალურ ინსტიტუტში გაიცნეს, მას შემდეგ უერთმანეთოდ არავის უნახავს. Იყო საერთო ინტერესები, საერთო შეხედულებები, საერთო საქმიანობა. Სამწუხაროდ რამდენიმე წლის წინ მსახიობი იზა გიგოშვილი გარდაიცვალა. მთელი ცხოვრება პრაქტიკულად ჩვენ გარდა იმისა, რომ ოჯახი იყო, შვილები იყო, იყო ჩვენი საერთო საქმე, რომელიც ძალიან გვიყვარდა ორივეს. ამიტომ მთლიანად მთელი ჩვენი ცხოვრება იყო შემოქმედებით დაკავებული. ჩვენი ოჯახი, შემოქმედებით, მეგობრებით და ჩვენი აი ეს ცხოვრება აი ესე გავატარეთ. სამეფო უბნის თეატრი, რომელიც 1875 წელს აგებულ ქარვასლაშია განთავსებული, მეუღლესთან ერთად დაარსა. აქ ბევრი რამ უცვლელი სახით დარჩა. თეატრში ძველებური და თანამედროვე სტილი ერთმანეთშია შერწყმული. დღეს ეს თეატრი არის იზას დაარსებული პრაქტიკულად, იმიტომ რომ შემოქმედებით ის სული მან ჩაუნერგა ამ თეატრს. და ჩვენ ახლა მე და ჩემი შვილი ვაგრძელებთ ამას ყველაფერს და ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ის დონე შევინარჩუნოთ, რაც იზას უნდოდა. სამეფო უბნის თეატრში არსებულმა გარემომ განაპირობა ის, რომ აქ მოღვაწე ყველა მსახიობი გამორჩეულია თავისი ინდივიდუალური ნიჭითა და შემოქმედებით. თეატრი არჩევს ხოლმე იმათ, ვინც ნამდვილად ღირებულია თავისი შემოქმედებით და თავისი პიროვნებით პირველ რიგში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თეატრი პირველ რიგში არის მსახიობი, იმიტომ რომ აყურებელი რომ მოდის, უყურებს მსახიობს. რამდენად მდიდარია და რამდენად საინტერესოა და რამდენად ნიჭიერია მსახიობი, მით უფრო ინტერესი ჩდება მაყურებლის მსახიობის მიმართ. არასოდეს არ უნდა ჩამორჩე დროს. დრო სუიცვლება, მაყურებლის გემოვნება იცვლება, მოთხოვნილება იცვლება. მარტო მაყურებლის გემოვნებაზე არ არის აქ ლაპარაკი. ამ იმაზე, რომ შენ მაინც უნდა გაუსწრო დროს და ის მიაწოდო მაყურებელს, რაც მას უფრო მეტად ჭირდება ამ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენი რეპერტუარი ძალიან შედარებით კლასიკაზე არის აგებული. თუ დაუშვათ კომედიური ჟანრის სპექტაკლებია, ისეც კლასიკის ის თემატიკაზე არის. ანუ იცით რა, საფუძველი დრამატურგია თუ არ არის, თუ არ არის რეჟისურა და ისე ვიმეორებ მსახიობი, მაყურებელი თეატრში არ მოვა. შეიძლება მოვიდეს ერთხელ და მერე დაქტოვოს და წავიდეს. მე მგონია, რომ ცხოვრების ყველა პერიოდი ძალიან საინტერესოა. გარდა იმისა, როდესაც რაღაცა ხდება ცუდი შენ ცხოვრებაში, იმას ატომღაც ივიწყებ. მაგრამ როდესაც ადამიანს ცხოვრება გამრილი, მე მგონი ყველა პერიოდი, ახალგაზრდობა, შუახანი, უკვე ასაკი, ყველაფერი ძალიან კარგია და ბედნიერია, თუ შენ სწორად წაიყვანე ეს ცხოვრება. მე მგონი ჩვენ ჩემმა ოჯახმა ძალიან სწორად წაიყვანა ყველაფერი, ამიტომ ჩემთვის ყველა პერიოდი არის ძალიან კარგი და მისაღები. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ამაზე თავად გეტყვით. თი ჩვენი გამარჯვებული არდიფესტზე, არდიფესტი ეს ფესტივალია 25 წუთიანი სპექტაკლების, გამარჯვებული დადგავს სპექტაკლს 23 დეკემბერს იქნება. მე პირადად ვაპირებ თებერვლის თვეში გამოუშვა მუსიკალური სპექტაკლი,
რომელიც იქნება ჩვენ თეატრი აქ და აი მინდა ცადო ეს ჟანრი როგორ გამოვა ეს მუსიკალური ესეთი დრამატული სპექტაკლი. დიდი ხანია მსახიობობა რეჟისორობამ შეცვალა, თუმცა თუ ვინმე გადაწყვეტს, რომ წარსული გააცოცხლოს და რამდენიმე წუთით მერაბ თავაძე კინოეკრანზე დააბრუნოს, იგი სიამუნებით მიიღებს ამ წინადადებას. თუმცა ეს უკვე რეჟისორებზეა დამოკიდებული.